Campeli garda ja jam arkhitsa. Aba tumla tkhorge. Gake tsaro ar gake tsebula. Cher kidi ar da umtavrebi. Kai gache, mitsa ketebza kai ksa megreli kho. Ta dato nakhvari ge, tasa sulebeli. Asfalti gaketda, tsqalits gaketda genatsvali. Რა ვიცი ახლა ვის რა საშუალება აქვს თავიანთ ვინაკეთებენ ვის გაჭირებაშია რომ წინ წაიწივნენ და უკან არ დაიწივნენ და აბა დანარჩენი რა გითხრა შემოგვიდა არაფერი ლაბარები რა გაკეთებ ხალია ქოფერდები რა ვიაკრა აი ამ გზან წყალი ანგაზი არაფერი წერე რა მე მაგალითად აი წყალი საიდან სადმო არაფერი ესე ბანკ ბანკანა ვერ ამაულია ადამიანი ვერ ჩაულია საფერ დაინტერესებს ღამე კიდე ბნელა არა და ფინანსები არა ხოდა ძირითა ის უნდა გაკეთებული ხოდია და ნუ ესეც კარგია თუ ჯერ არის ნუ მიცვალებული აიტარე ნორმალურად დაიმართა მაგრამ არც წყლების პრობლემა ცოტა არ იყო და ეხლა მაინც მაგრამ მაინც წყლების ის არის უკმარისობა მე ვერაფერს ახხელა არ ვიცი რაც თავარია ცენტრალური. ხედა, რა ვიცი, ძვირფასი მანქანები დადიან სოფლის დაუკაცრავ, მაგას არ ხედა, მე გაკეთდა. სხვა არაფერი. გზები მაინც და ცოტა განათება მაინც არ უნდა იყოს. ნავის მთვარეზე ავიდეს ხალხი და ძალიან ცუდი მოვარო ჩვენი.